დახმარების გარეშე დარჩენილი მოსახლეობა სოფელ საქაშეთში ადგილობრივები ზარალი სანაზღაურებას ამ დრომდე ელოდებიან. შესაბამისმა კომისიამ სტიქით მიყენებული ზარალის დათვლა უკვე დაასრულა. განსაზღვრულია იმ თანხის ოდენობაც, რომელიც მათ დასახმარებლად ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოიღო. Goris Municipalitetis Sopel Sakashet stikis kvali am dromde etqoba. Dapirebis miuxedavad adgilobrivebis dakhmareba Goris merias ar moukhdenia. Ris gamots mosakhleobis natsilma satskhorobeli sakhlebis dazianebuli sakhuravebis sakutari sakhsrebit sakheldakhelot sheaketa. Gadavakharet ki es chemi imiti palatka mkhonda dakheulia, mara tashtebi midgiat ugida gadaiqit maglats ro tsvims chem gulze tsvims sulat nagdat ise vart ekhla es rats khonda ragatsa em koronobasa chaketelobashi ki shemogvekhari arafris tavi ara makro nagdat ekhla amas me viqido da ragatsa da davapharo da esok სოფელში ადგილობრივ ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებენ და აცხადებენ, რომ უამიდობისას სახლები წყლით ევსებათ. უკვე დაუზიანდათ საცხოვრებელში არსებული ინვენტარი და ტექნიკა. მოსახლეობა ზარალი სანაზღაურებას დროულად ითხოვს. იყო ხედავთ ისედაც ისე ვისია როგორც იყო. ჩამოდის წყალი კი წვიმა. არა, იმისფერი აღარ ყოფილან როცა იყვნენ მოსულები. დაზარალებულების დასახმარებლად გორის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან 22000 ლარამდე თანხა დაიხარჯება. თავზარაშვილის უწყებაში განმარტეს, რომ სტიქიის შედეგად დაზარალებულებს თანხები ეტაპობრივად შეერიცხებათ. საცხოვრებელ სახლებზე იყო შემოტანილი განცხადება 25 განცხადება იყო შემოტანილი. ინფრასტრუქტურის სამსახურმა შეისწავლა, კომისიამ დაადგინა ზარალის ოდენობა, ზოგს აუნაზღაურდება 200 ლარი, ზოგს 500 ლარი, ზოგს 1800 ლარი და ასე შემდეგ. Suraj 25 როგორც მე ვთქვი, თლიანობაში თანხა სადღაც შეადგენს 20000-დან 22000 ლარამდე. Გადაცემული არის უკვე ესეები საფინანსო საბიუჯეტო სამსახურში და გადარიცხვები უკვე მიმდინარეობს. ესენ მიიღებენ ამ თანხას თავის პირად ანგარიშებზე და თვითონ მოახდინენ აღნიშნული ფართების რეაბილიტაცია. შეგახსენებთ, რომ 22 მაისს ძლიერი ქარის შედეგად სოფელ საქაშეთში 30-ზე მეტი საცხოვრებელი სახლის სახურავი დაზიანდა. აღნიშნულ ოჯახებს კი დახმარება ამ დრომდე არ მიუღიათ.